kali, ocağın kargi kali. Şeydileba politikaşı iqis. Çünkü ocağın martavs karga da tesir. Sakhebtipozat gamartavs. Kalzuda tkhodes khatri khatisa. Rat tavariya, tu katis khatriya. Sakhebtipozat gamodde. Ավել քիչ ცხოვრებაში აუცილებელია გენდერული თანასწორობა, თუმცა ხშირად ირღვევა. მე მომხრევარ და იმედია რომ ყველა ქალბატონი მომხრე იქნება იმისა რომ ქალი აქტიურად უნდა იყოს ჩართული როგორც პოლიტიკაში, ასევე ყველა საზოგადოებრივ სტრუქტურაში. ოჯახი იქნება ეს თუ გარეთ. Საგარეო პოლიტიკა, საშინაო პოლიტიკა აუცილებელია რომ ქალმა განიხილოს. ჩემი აზრით ქალი და მამაკაცი ერთ თანაბარ მნიშვნელოვანია პირები არიან საერთოდ პოლიტიკაში და ერთი როგორც რაც რა უფლებებიც მამაკაცა აქვს პოლიტიკაში იგი უფლებებიც ქალს უნდა ჰქონდეს. ოღონდ არსებობს ესეთი რაღაცებიც რაცშიც მამაკაცს უფრო მეტი უპირატესობა უნდა ჰქონდეს ვიდრე ქალს. მაგალითისგან თავ შევიკავებ ახლა, მაგრამ მე თუ ჩემი აზრით რა უფლებებიც მამაკაცა აქვს პოლიტიკაში იგი უფლებები უნდა ჰქონდეს ქალს. არიან ასეთი ხალები რომ გაართლებენ თავს ამ პოლიტიკასაც და მე ამაში მე ვარ დარწმუნებული რომ ხალებსაც შეუძლია დიდი როლი შეასრულონ ამ საკითხებში. მე თანახმა ვარ იმაზე რომ არის ხალები რომ პოლიტიკაში გამოვიდნენ და პოლიტიკის საკითხებში ჩაერთონ. შეიძლება ხალის და კაცის თანაბარი უფლებები. ქალის უნდა იყოს კაცის მორჩილი ყოველთვის და ოჯახში ოშევა კაცია უმფროსი და იქა თანაბარი უფლებია ქალი და კაცი ის ოჯახი დამგრობილია ის ოჯახი აღარა ბარდაკი არის პოლიტიკაში ქალები არაა საჭირო ქალები სახლში ბავშვები გაზარდონ მომავალ სამშობლოს ოჯახში ნორმალური შვილები ღირსებული შვილები ქალი უნდა იყოს მამაკაცის ხელქვეშ ფიქრობ რომ ქალსა და მამაკაცს შორის დაცული უნდა იყოს გენდერული ბალანსი ქალი ცუ გონებაზე იღებს გადაწყვეტილებებს ვიდრე მამაკაცი და მამაკაცი ხშირად ცხელგულზე იღებს გადაწყვეტილებებს და ქალი აქტიურად უნდა იყოს ჩართული პოლიტიკაში რადგან თანასწორები არიან ისინი